გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით და ჩვენ ვაგრძელებთ ვებინარს და ციკლს მეტაბოლური სინდრომის ჩემი პირადი გზა. ეს არის მომდევნო ლაივი. წინა ხუთი ლაივი დევს აქვე ჯგუფში სწორი კობა დიანა ეგიმთან ერთად, თუ ვისმეს გააქვთ სურვილი შეგიძლიათ რომ მოუსმინოთ. მე მინდოდა და მინდა რომ აი ამ ჩემი პირად მაგალითზე, პირადი შეგრძნებებით, პირადი შედეგებით, თუ ის ელემენტალური რა უნდა გააკეთოთ, როგორ უნდა შენიშნოთ, თუ რა მდგომარეობაში ხართ, თქვენ უკვე გეწყებათ ეს მეტაბოლური სინდრომი, ხო? ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ შეიძლება ადამიანი უკვე იყოს აი ამ მდგომარეობაში და ის ვერ გრძნობდეს, რომ მას უკვე აი ეს რაღაც პრობლემა ეწყება. და ეს რაღაც პრობლემა, რასაც აქვს მეტაბოლური სინდრომი, ხო? სხვადასხვა სიმპტომატიკით იწყება და იწყება ძალიან ნელა. ჩემი რჩევა არის, როგორც კი რაიმე შენიშნავთ, რაიმე სიმპტომს შენიშნავთ თქვენ თავში, რომ მაშინვე ადგეთ და მიმართოთ პროფესიონალს, ექიმს, გააკეთოთ, ჩაიტაროთ კვლევები, გააკეთოთ ანალიზები და აი ამ კომპლექსური გამოკვლევის შედეგად თქვენ გაიგოთ, ესა თუ ის სიმპტომი არის თუ არა, სიმპტომა კომპლექსში შედის თუ არა აი ამ მეტაბოლური სინდრომის. იმიტომ რომ შეიძლება რაღაც სიმპტომები ან რაღაც დაავადებები, ხო, იყოს ცალკე გამოყოფილი და სხვა მიზეზებიდან გამომდინარე და არა მეტაბოლური სინდრომის მიდან გამომდინარე, ამიტომ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. და სწორად და დროულად რომ მიხედოთ თავს, ხო, აი მაგიტომ არის რომ მაშინ უნდა მიმართოთ ექიმს, თუ რაიმე სიმპტომს აღმოაჩენთ. წნევები, ჰიპერტონიული წნევები დამახასიათებელი არის ასევე მეტაბოლური სინდრომისთვის, მაგრამ ამის დიფერენციაციაც უნდა გავაკეთოთ, რა თქმა უნდა, როცა ექიმს მიმართავთ და ის გამოვლინდება უკვე, თუ აი ეს წნევები გამოწეული არის თუ არა მეტაბოლური სინდრომიდან, თუ არის გამოწეული სხვა რაღაცა მდგომარეობიდან, ხო? ანუ სხვა რაღაცა პათოლოგიიდან, ან არის ცალკე ნოზოლოგია. ეხლა მე როგორც გითხარით, ჩვენ აქ არ განვიხილავთ სხვადასხვა მიზეზებს, დიაგნოსტიკას და ასე შემდეგ. ეს არის ძალიან მარტივ ენაზე რომ აგიხსნათ ის ჩემი გზა მეტაბოლური სინდრომის. ამიტომ მოусმინეთ პირველივე ვებინარიდან, რომ თქვენ მიხვდეთ, თუ რა მდგომარეობაში ვიყავი და როგორ მოვდივარ და რას ვაკეთებ. და ნუ ერთ-ერთი სიმპტომი, ხო, ეს წნევები და მაღალი წნევები, რა თქმა უნდა, დამემართა მეც, რომელიც საერთოდ არაფრით არ, ნუ მე უკვე დიფერენციაცია მქონდა, ხო, გაკეთებული, რომ ნუ ეს გამოწეული იყო მეტაბოლური სინდრომიდან. აბსოლუტურად არაფერი არ მშველოდა, ნუ მიზნობრივად ვიძახი პრეპარატებზე. არაფრით არ იხსნებოდა და მე რა თქმა უნდა, მე მიმართე იმ ჩემს პრაქტიკას, ცოდნას, გამოცდილებას, რაც მე ვიცი და მაქვს, და დავიწყე ვარჯიშები. ვარჯიშები, ეს არ არის ის ვარჯიშები, რომ რასაც თქვენ გულისხმობთ, ეს არის ვარჯიშები, რომელიც ხსნის კორტიზოლის ზემოქმედებას და აქედან გამომდინარე, იმიტომ რომ ეს ყველაფერი, ეს ჩემი მდგომარეობა იყო გამოწეული სტრესიდან,
და რა თქმა უნდა, აქ კორტიზოლი თამაშობს ძალიან დიდ როლს და აქედან გამომდინარე იყო ზუსტად აი ეს მაღალი წნევები. Да, მე მიმართე ვარჯიშებს დავიწყე ნელა-ნელა ის ვარჯიშები, ეს არის ვარჯიშები ჰორმონალური ფონის დასარეგულირებლად, იმიტომ რომ კორტიზოლი არის ჰორმონი და ნელა-ნელა დავიწყე, ასე ვთქვათ, ჩაჯდომა იმ ჩემს იმაში, რაც ჩემთვის იყო ბუნებრივი. ეს არ არის ადვილი, იმიტომ რომ მობილიზაცია თავის, ეს არის ყველაზე რთული რამ, რასაც ვერ ახერხებს ადამიანი. და აქედან გამომდინარე ძალიან ბევრი ვერ შველის თავის თავს დროულად, არ აქცევს თავის თავს ყურადღებას, იმიტომ რომ ეზარება, იმიტომ რომ აი რაღაც მერე გადავდო, ჯერ სხვა რაღაცა საქმე აქვს. მობილიზაციას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. Да, а ეს პატარ-პატარა ნიუანსები, რასაც მე აქ ვდებ, აი ამ ლაივებში, ზუსტად მიანიშნებს იმას და გიბიძგებთ იმისკენ, რომ თქვენ დროულად მიმართოთ თქვენ თავს, თქვენ დროულად აღმოაჩინოთ აი ესა თუ ის სიმპტომი და უკვე მიზნობრივად მიმართოთ უკვე ექიმს, ხო, რომ უკვე დამტკიცდეს თუ რა დაავადება არის ეს. რა თქმა უნდა, მაღალ წნევებს აქვს თავისი რისკები და ეს რისკები არის უკვე გამოხატული სხვადასხვა დიაგნოზების ჩამოყალიბებაში. აქვს დიდი როლი. ამიტომ არის საჭირო, რომ მივაკითხოთ სწორად, სწრაფად და მივიღოთ ზომები. ამ ყველაფერთან ერთად, ამ ვარჯიშებთან ერთად, აი ამ ყველაფრის დასარეგულირებლად, ხო? ა რა თქმა უნდა, მე კვებასაც ვაქცევდი ყურადღებას და დავიწყე აი იმ ყველაფრის შეკრება და დავიწყე იმ ყველაფრის განხორციელება. თუ რა უნდა გავაკეთოთ მეტაბოლური სინდრომის დროს? ეს მეტაბოლური სინდრომის რეგულაცია არის თვითონაც კომპლექსური სიმპტომა, კომპლექსია და კომპლექსურადაც უნდა მიდგომა და არა მარტო ერთი რაღაცა სიტუაციის ან სიმპტომის დარეგულირებით. სიტყვაზე ვიძახე, თუ გძნობთ, რომ მე მაქვს ეს რაღაცა ზედმეტი წონა, მე უნდა აუცილებლად უნდა შევკვეცო ის რაღაცა რაციონი და აი ამის შედეგად მივიღებ შედეგს. ეს არის თანმიმდევრული ეტაპობრივი მუშაობა სხვადასხვა სიმპტომების ცალკე და თან თანხვედრაში ერთმანეთთან დარეგულირება იმისთვის, რომ საბოლოო ჯამში მეტაბოლური სინდრომი დავამარცხოთ, ესეთი რამ არ არსებობს საერთოდ. მეტაბოლური სინდრომის სიმპტომატიკა შევამციროთ და ყავდეს კონტროლში. და საერთოდ ზოგადად ზედმეტი წონა, ხო? ეს არის, ასე ვთქვათ, ეს ტალღისებურად ხან ადის, ხან ჩადის. როგორც აი ელექტროკარდიოგრამის ის რო წარმოიდგინოთ, ხო? ხან ადის, ხან ჩადის მთელი თქვენი ცხოვრების განმავლობაში აბსოლუტურად. და ეს იმას ნიშნავს, რომ სხვადასხვა ეტაპზე თქვენი ცხოვრების თქვენ ხართ სხვადასხვა მდგომარეობაში. თქვენი ფიზიოლოგიური გამოვლინება თქვენი ორგანიზმის თუ პათოფიზიოლოგიური გამოვლინებების სხვადასხვა მიმართულებით. ამიტომ ეს მეტაბოლური სინდრომით მთელი თქვენი ცხოვრების განმავლობაში ხან იკლებს სიმპტომატიკას, ხან იმატებს სიმპტომატიკას. მიზნობრივად სიმსუქნეზე მაქვს გამახვილებული ყურადღება ზედმეტ წონაზე. ის არის დაკავშირებული სხვადასხვა თქვენს ეტაპებზე ცხოვრების ქალებთან მიმართებაში. ეს არის მშობიარობის პროცესები, ეს არის შემდგომ მშობიარობის შემდგომ პროცესები, ეს არის ცხოვრების სტილიდან და კვებიდან გამომდინარე, ეს არის თქვენი ჰორმონალური და სხვადასხვა დაავადებებიდან გამომდინარე სიმსუქნის ასე თქვათ მეტნაკლებად გამოვლინებები, ეს არის პრე
მენოპაუზა და პოსტმენოპაუზის პერიოდი, რასაც დიდი მნიშვნელობა აქვს და აი ამ პერიოდში უფრო არის ხოლმე გამოვლინება აი ეს სიმსუქნის და აი ამ პერიოდში უფრო ყალიბდება ეს მეტაბოლური სინდრომი. ანუ მთელი თქვენი ცხოვრების განმავლობაში უნდა აკონტროლოთ თქვენი თავი და უნდა იყოთ ყურადღები და გათვითცნობიერებულად უნდა მოექცეთ თქვენ თავს. და თუ შეამჩნევთ რამეს, მაშინვე უნდა დაიწყოთ ამისი რეგულაცია და მაშინვე უნდა დაიწყოთ ამისი მოწესრიგება, რატო რომ მე ის უკვე გლობალურ მეტაბოლურ სინდრომში არ ჩამოყალიბდეს. ხო ის შენიშნავთ რომ ის წნევა არის, მიმართოთ ექიმს, შენიშნავთ რომ ის რაღაც სიმპტომატიკა წამოვიდა სხვადასხვა ორგანოდან, მიმართ, მითუმეტეს თუ ჰორმონალური ფონიდან წამოვიდა, მიმართოთ ექიმს და ასე შემდეგ. და ეს ეტაპობრივად უკვე, როცა თქვენ მიმართავთ და უკვე დაიჭერთ აი ამ მდგომარეობას, ეს ძალიან ადვილად მართვადი არის. და ჩემ პროექტში დიასფეროში სწავლობენ აი იმ ყველაფერს, რაც უნდა იცოდნენ, რომ სხვადასხვა ეტაპზე თავის ცხოვრების თუ როგორ უნდა მართონ, როდის უნდა მიმართონ ექიმს, როდის არის საშიში, როდის შეგვიძლია ჩვენ თავსვე ჩვენი თავივე ვაკონტროლოთ. ნუ რა თქმა უნდა, ეხლა თუ ჩვენ კვებას არ დავარეგულირებთ და თუ ჩვენ კვებით არ მივხედავთ ჩვენ თავს, თუ ჩვენ არ ამოვიღებთ იმ ნახევარფაბრიკატებს, რითაც პრაქტიკულად გაჯერებული არის დღეს ნებისმიერი მთელ მსოფლიოს მასშტაბით, ვიძახი მე საქართველოზე არ გამახვილებული ყურადღება, იმიტომ რომ მთელ მსოფლიოში ეს ინდუსტრია, კვებითი ინდუსტრია მუშაობს ძალიან მაქსიმალურად, იმიტომ რომ რაც შეიძლება მეტი ფული ამოიღოს ჩვენგან, ჩვენ კიდე აი ამ ყველაფერს მივყვებით და მაღაზიის დახლებიდან ვაცარიელებთ მაღაზიების დახლებს, იმიტომ რომ რეკლამირება არის და მარკეტინგული სვლები აქვს ძალიან კარგად ჩამოყალიბებული და აბსოლუტურად ნებისმიერ პროდუქტში ნახევარფაბრიკატები, რასაც ქვია, ხო, არის ჩადებული სხვადასხვა კომპონენტები, იგივე ტკბილი, შაქარი, რომელიც საბოლოო ჯამში იწევს გინდაც აი ამ ჰიპერტონიულ დაავადებებს და მაღალ წნევებს და მერე შემდგომ ეს უკვე ყალიბდება აი ესეთ მეტაბოლურ სინდრომში. გათვითცნობიერება, ქმედება, სწორი ქმედება, დალაგება ყველა სიტუაციის, ყურადღება თქვენ ორგანიზმის მიმართ, ეს არის უმთავრესი, რის შედეგადაც თქვენ შეგიძლიათ მიიღოთ მინიმალური დაზიანება თქვენი თავის და თქვენი ივე ცხოვრების და ასე შემდეგ. ეხლა შეიძლება ბევრმა თქვა, ну რა დროს, ну არა მაქვს საშუალება, ან რა დროს ეს არის, ზოგს სამუშაო არ აქვს, ზოგს ის არ აქვს, ზოგს შესაძლებლობები არ აქვს. იცით, მე ესე თამამად არ ვისაუბრებდი და არ ველაპარაკებდი, მე თქვენ გითხარით ერთად, რომ მე ეს ყველაფერი არ გამიარა და ათეული წლების განმავლობაში და არ მცოდნოდა და არ ვიცოდე თუ რა სიტუაციიდან როგორ შეიძლება გამოვიდეს ადამიანი, რა სიტუაციაში როგორ შეიძლება დააბალანსიროს ეს ყველაფერი იმ მინიმალური საკვები პროდუქტებიდან, როგორ შეიძლება მიიღოს მაქსიმალური დაკმაყოფილება და ასე შემდეგ, ხო? Ну ეს ყველაფერი გზამე გავლილი მაქვს, ამიტომ მიზეზები შეიძლება იყოს ათასნაირი და ადამიანი ეძებდეს ათასნაირ მიზეზს. ესეთებიც გამომივლია ჩემს ცხოვრებაში, მაგრამ როცა უკვე გათვითცნობიერებულად უდგები შენ ჯამთელობას, ხო? და გინდა რომ სწორად და ჯანსაღად იყვებო, უკვე სხვანაირად უყურებ, უკვე იმ რაღაც სიტუაციებს გადადებ, უკვე რაღაცა ქმედებებს გააქტიურებ და მიხვდები, რომ იმ ელემენტალური მიდგომებით შეიძლება თქვენ ძალიან ბევრი დაავადებები უკან დახევთ და მითუმეტეს მეტაბოლური სინდრომი. და როცა მე ეს ყველაფერი გავათვისნობიერე აი ამ იმ დიდი სტრესის შემდგომ, ხო, და ღვთისწყალობით სტრაფად გავათვისნობიერე, მე იმ ურთულეს პერიოდში ზუსტად მოვკიდე ჩემ თავს ხელი. როცა
შეიძლება და ძალიან ბევრი ხოლმე ჩაიქნევს ხოლმე ხეს და რაც არის ეს არისო და მისდევს აი ამ დინებას ესე. ადამიანმა თუ თავის თავს არ მიხედა უპირველეს ყოვლისა, ის გარშემო მყოფებს ვერ მიხედავს და ოჯახის წევრებს ვერ მიხედავს, გინათ ენერგეტიკულ დონეზე სხვა თუ არაფერს არ გავითვალისწინებთ, ხო? ამიტომ გათვითცნობიერება და სწორი მიდგომა და სწორი დიაგნოზი თქვენი თავისა, დიაგნოზი პირდაპირ გაგებით არ ვიძახი, რომ დაუსვათ, შეიძლება ძალიან ბევრი რამ აიცილოთ თავიდან. გათვითცნობიერებული კვება, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, თუ რა სჭამთ, როგორ სჭამთ. ისა არანაირი კალორიების და გრამების დათვლა არა, მე დიასფეროში არანაირი კალორიების და გრამების დათვლა არ მაქვს და ეს ძალიან ჩვენ ანუ ეს არ არის ის პროექტი, სადაც იქ რაღაცა სპორტული სიტუაციებით არიან დაკავებულები. ეს პროფესიონალებსაც სჭირდებათ, იგივე ის კალორიები და იგივე ის გრამები და ჩვენ კი ჩვეულებრივი ადამიანები, ვისაც ჩვეულებრივ ცხოვრებას ვეწევით და ჩვენ ის არანაირი კალორიები და გრამების დათვლა არ გვჭირდება. ჩემი სწორი კვების კონცეფცია და წონის დაკლების კონცეფცია არის დაფუძნებული ჩვენს ფიზიოლოგიაზე და ის სქემები, ის პრაქტიკები, ის მექანიზმები, რაც კი რამე მაქვს ჩართული, ხო? ყველაფერი მიდის იქითკენ, რომ დარეგულირდეს ფიზიოლოგიურ დონეზე ესა თუ ის პროცესები. კაით მეგობრებო, მე მგონი ამ მეტაბოლური სინდრომის აი ამ ვებინარების ციკლს გავაგრძელებ. ეს უკვე მე-6-ე ლაივია, გავაგრძელებ, რათა უფრო მეტად და სრულყოფილად გაგაგებინოთ, თუ რას ნიშნავს მეტაბოლური სინდრომი და როგორ უნდა მოვიქცეთ, როგორ უნდა მივხედოთ ჩვენ თავს და რა უნდა გავაკეთოთ და როგორ უნდა გავაკეთოთ, ხო? ეს უკვე რა თქმა უნდა არის ძალიან დიდი სამუშაო ჩვენ თავზე ნებისმიერის და უკვე აქ მე მუშაობ უკვე ინდივიდუალურად და რა თქმა უნდა ეს არის თვეების მუშაობის შედეგად მოდის ეს ყველაფერი, რომ ადამიანმა გააცნობიეროს, შეისწავლოს, გააკეთოს პრაქტიკაში, დაინახოს შედეგი და მერე ეს დაიტოვოს თავისთან და თავის ცხოვრების განმავლობაში როდის რა დაჭირდება, მაშინ ეს ყველაფერი ისევ გამოიმეოროს, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი ფიზიოლოგია, ეს არის ჩვენი ბუნებრივი, ბიოლოგიური და ბიოქიმიური პროცესები, რაც ყოველთვის მიმდინარეობს და ჩვენ მათ ვერ შევაჩერებთ, უბრალოდ სწორი მიმართულება უნდა მივცეთ. კარგად, გემშვიდობებით. თუ კითხვები იქნება, შეგიძლიათ ამ მიწეროთ ან მომწეროთ პირადში.